ე ამაი აქ რა. ბიჭო, რა გინდა შენ აქ? იხო. მე რა გინდა რა მინდა რა დაწოლა მინდა ბიჭო, ადე გაიღვიძე, ადე. როგორ თუ რა მინდა, ჩემი სახლია, სადაც წავიდა იქ დავწვევი. ბიჭო, რით ვერ შეეგუე ამ ოკუპაციასა, ბიჭო, ადე გადადი შენ საძინებელში, ბიჭო. მოდი იდი რა შვილო რა, სად იდი შენ აქამდე? ვითომ არ იცი ეხლა სად ვეგდე რა? სად ვეგდე და კოლა მივიყვანე და სხვათა შორის შენგან ნაცემი კოლა მივიყვანე. ბიჭო, ეგრე როგორ გაიმეტე კაცი, ბიჭო. იგეთი ნაცემი იყო, რომ ნანულა პირადობას ეთხოვდა. ნუ აზვიადებ ეხლა შენა. არაფერსაც არ ვაზვიადებ ძმაო, სახლში არ უშვებდა და მემრე შეეცოდა ძლივ შაუშვას სახლში. ზემოდან ხო არ დაუმატა იმანაც რა უქნა. რა ვიცი მე, აბა მე სახლში შაუშვი და გამოიკეტე კარები, დანარჩენი რავი თვითონ არ ყვიონ. ადე დამაძინე, კარგი, ადე მეძინება მეცა რა. რა დაგაძინო ბიჭო, შენ გიჟი ხო არა ხარ, შენი რო ავწევარ აქა, ვერ ავწევარ თუ რაშია საქმე. ხო, მიხო, კარგად აიწევხარ. მაგრამ სხვის ადგილას აიწევხარ. გაიგე რომ ამ სახლში ყველა ადგილი ჩემია და სადაც ამინდა იქ დავწვევი. თუ მაინდა-მაინც გაი შენ ლეჟანკა და დეეგდე მანდა. მიხო, მე თუ ამ ოჯახისა სრულუფლებიანი წევრი ვარ, არა? მაშინ ეს არის ჩემი ადგილი, გაიგე შენა და თუ კიდე სტუმარი ვარ ძმაო, ადე და შენ თვითონ გამიშალე ლეჟანკა. იდი გითხარი. ნუ მაფხიზლე ბიჭო, თორე იცოდე წამოგივარდი თედო. უნდა წამოვარდე, მარა უნდა ექნა. მიხო, ადე კარგი, თუ არა და მიიწი, მაშინ მეც უნდა დავწვე კაცო. მაიდა მომერიდე შეშობე ძაღლო რა. ადე ხო, ადე. ა ხედა. დაჯი. რით ვერ გაიგე რომ ჩემი მარო რო არ არის იქა, ვერ ამძინავს მარტო გინა. ხო, ეგ ხო. ხო და ჩო შენა. მაგრამ შენ რა იცი ცოლი გემო. ასე ყავ ერთ კვირაში. გამოუშვან მაგ დედამოტყულებმა რა ვაკეთო მთელი ღამე იქ. მე და რას რა გუნებდე რა. რა ხდება? ვინ არის ამდენ ადრიანა თა? ეხლა გენო და გედორძა თუ არის რა დაუხეთო თაოყმა და შავასუნო გეგმა გინებაში გადაჭარბებით რა. აი შობელ ძაღლები ესენი რა, მამას ვენებენ ეხლა რა. ეხა თან ვიდეო ქოლით რო რეკავს. იქნება ტიტველა ვარ ჯიჯობელ ძაღლო, შინა უნდა დაგინახო. რა ანუ ცხონომერია, ეგენი არიან საერთოდ. რას ამარჩელობ უპასუხო ერთი აქა? ე რა მაგარია რომ გასწევა ეგრე. აბა არა ჩანს ჯო. დააჭი კამერასა შეშობელ ძაღლო თუ მაგით არ ეკავ რომელი ხარ? უყურე ერთი რა. აი დედა რა. აი დედა მოღუა. ეთერაო, შენა ხარ ქალო? გაგო. სადა ხარ? სადა ვარ და მაგასაც გეტყვი. მამისმინე ახლა შენა, მანდა არავის არ უთხრა, მე თუ დაგირეკე. აი ჩუმად გამოდი, ლოკაციას ჩაგიგდებ, მომაკითხე და წამიყვანე. რას გამოვიდე ერთი მადა ჯერ ესეთი რამოდენად ცხვირი გადევ ეკრანზე შეშობელ ძაღლო ტელეგენურო ვინ წაგიყვანა იმან წამოგიყვანოს გაიგე შენა. მე ბევრსთან ვლაპარაკობ, ის ვერ წამამიყვანს და არცა პოლიციამ არ უნდა დაწვას, გაიგე, გესმის შენა? წამოდი სადაც გეტყვი იქა. გოგო, შენ ბიჭს ხო ყავ თავი ტრაილერი, მანქანა მაგას აყავ, ჩაგისვას მეთქი და წამოგიყვანოს. მე რა შუაში ვარ? ისა ბოთეა, ვერ მომაგნებს. ანა კიდევა ვიღაცასთანა წამოცდება. ალალია ხო იცი შენა? შენ კიდევა კარგი შებერტყილი ხარ. მოკლედ კოორდინატებს ჩაგიგდებ და დამხვდი საზღვარზე, გაიგე? ბაბა იაგა ეშობელ შეხედე ერთი ადამიანო, მაიხედ ესე იგი საზღვრით ვინ მემწირამ და შენ შვილს თავზე გინდა ხელი გადაუსვა არა? აი. ხო, რა გიკვირს რა, ხო? რა მიკვირს და იმან წაგიყვანოს მე თავი დამანებე. ეხლა მასხვრების დრო არა მაქვს მიყო, ძალიან მჭირდები, ძალიან. დაიცა, აბა ოდნავ უკან დაიხი, ნამდვილად ჩვენა ხარ თუ ინდა ორ ველაპარაკებიო. აი ეგრე, გენაცვალე, ჩემო ლამაზო სიდედრო. აბა გაიმეორე რაღაცა მე მესმა თუ მართლა რაღაცა მითხარი. მე მჭირდები მეთქი, ხო გავიმეორე აჰა. ვერთო, შენი სახელი დინება იყო, ჩემ სიდეს დავჭირდი. აბა ეხლა მაიკ ფიქრე კარგათა და იგრე მითხარი. გიყვარს შენი საყვარელი სიძე, ჰა? ძალიან ჭამ ტვინსა მიყო. კარგი, აი გიგზავნი ეხლა ლოკაციასა. გელოდები სასწრაფოდ წამოდი, დაიგე. კარგი ხო? ფირალი ხარ შენ შობელ ძაღლო შენ არა, ფირალი. ე დამოვა რა საგავდა? აი დედა, რამოდენა ლოკაცია ალაზან გაყევი შეკეთილ ძაღლო შენა. აი მაროი ყატრიტა თორე სიდედრების დედა კი ვატირები. აი დედამო, რა საგავდა იო, ა? ოხ, კაცო, მარო, ეხლა ცუდად გახდომი დრო იყო. რა ვიცი სად რა არის, როგორ არის. მიხო! მოდი ბიჭო, მოდი. ე შენ რა გითხარი? აღარ არის, არა, ჩემი მარო აქ რო დაგიშალოს მაგის ჩარტყმა. აი ესე შობელ ძაღლო შენა. შენ რა იყო ამ დილაუთენია ვინ გაგაღვიძა? ვინ გამაღვიძა? ვის უნდა გემეღვიძებინე რა? არ შეიძლება რომ გამეღვიძო, საქმეზე მივდივარ, გაიგე შენა და შეიძლება აღარც დავბრუნდე რა, შენ საქმეა. სამუდამოთა. სამუდამოდ დედი შენი ნუ დაბრუნდება გაქა, გაიგე სულა. აინდომა ეხლა აქ, სამუდამოდ. მაიტა შენ აგირჩევნია, შენი მოსკვიშის გასაღები მათხოვე, სარბენი მაქვს დღესა. აზრი არა აქვს. რატო? გაჯორებულია. მაგიდე დავატირე ეხლა იოსებას უნდა გამოვართვა კიდე და მაგათან მასხმეინე ბენზინი რა. რა იყო ბიჭო, რა იყო? სად მიგეჩქარება ეგრე? ჰა, ისევ დეპუტატობა ხო არ გადაწყვიტე შენ ა? რა დეპუტატობა ბიჭო? რა უნდა დამაგინო? აი ხალათი რო გავიხადო ისევ, აი დააწი, წუწურაკო შენა. მოდი, ჰა, მოდი. ჰა, მიდი, ეხლა არ გინა. კარგა ვიყო, მაგრა ვიყოთ, მე სულ აქ ვიყო, ესენი კიდე გაყარე ღმერთო აქედან. ე. შაგარგოი. დედა მოვა, კაი გამოვიდა ხო იცი? მოკლედ წაველი, არ გინახევარ, არ მინახევარ. ეგ არის. მერე მაროյთან გავივალი საავადმყოფოში. დავიჯერო ეხლა მე ეთერამ დაუგდა. ე კიმ ჩენ ინის დარეკილზე უფრო გაიქცეოდა ვიდრე ეთერაი დარეკილზე. არ ვიცი. აბა ღმერთო ხელი მოგვიმართე. ხო. შამო მოდი შინა ვარ შამო. ჰა, კარგი, ხო, კარგი, გამოვალ ორ წუთში, გამოვალ, კარგი. კარგი. რა ხდება გოგი? ეხ, დედო ძია, ორი ამბავი მაქვს. ერთი კარგია, მეორე ცუდია. ბიჭო, ცუდი ამბები უკვე ყელში მაქვს ამოსული. მაიტა კარგი თუ რამე იცი მითხრა რა. დედა შენი ეთერა ცოცხალია. კარგია ეგ ამბავი, მაგრამ მაგაში ახალი რა არის? ეთერაი რო ფეხები ვერავინ ვერ მოიჭამდა, ეგ ისეთაც ვიცოდი. ნო. ცუდი მითხარ ერთი, ცუდი რაღაა? რა და ტყე-ტყე გადასულან ღამითა დაუტოვებიათ ქვეყნის საზღვარი შორენასთან ერთად. მესაზღვრეები კიდე ძაღლებით გამოიკიდებიან. ამათა კიდე კალმასები უჭმევიათ, რომელი იცი, აი თეთრები რო აქვს შიგნითა მე რომ მიყვარს რა. სულ დაუკბენიათ პატრონები, თან გაიყოლიან საზღვრისკენა უკანა, ხო. ცუდია ეგ. ცუდია? ცუდია კი არა, ძალიან ცუდია თედო. ეთერას თანამონაწილეობაში უთვლიან, ო. მე კი ვამტკიცებ რომ მძევალია მეთქი, მაგრამ არ მიჯერებენ. შენაო გვატყუებო რაღაცასაო, ეგაო შენი ცოლის ბაბუაო, ხო. ბიჭო, რო დაიგინო? შავი წერო, მაინც არ დამიჯერებენ და თუ კაია მიდი და შენ დაიგინო. რას ამბობ ბიჭო? გაქცეული დედა რა ნამუსით დავიგინო? იცი რა ვიზამ? ავდგები ეხლა, ჩავალ განყოფილებაში და ვიტირებ იქა. ხო, ეგრე ქენი, ხო? ნაღვლიანი შვილის ცრემლებს ძალა აქვს. ხო და წამო მაშინ, ჰა? რას ამბობ, კაცო, მე რო იქ წამოვიდა, მერე იტყვიან შენ და არ იგეო. კარგი, არ არის პრობლემა, მარტოკა ჩავალ. ვაიმე დედი, ერა დღეში ხარ დედი! ვაიმე, თედოძია, ნუ ნერვიულობ რა ეგრე რა. არა ბიჭო, კი არა ვნერვიულობ. რეპეტიცია გავდივარ რომ დამაჯერებელი ვიყო. აა, ხო. გაიგე შენა? ხო. ეხლა შენა შადი სახლში, დე მელოდე. მე ჩავალ და მოვაგვარებ მაგ საქმესა რა. კარგი, ჰა, მიდი აბა. მიდი აბა. დედი! ვაიმე. დედი! ვაიმე. გამარჯობა, მაროდიით, როგორ ხარ? აბა, როგორ ვიქნები? ყველა მიმატოვა. დამლაპარაკებელი კი არა მყავს აქ. აგე, თქვენთანა ვარ სახლში, მარტო ხო არ დავტოვებდი სახლსა, რა ვიცი, 1000 გარე წარი დადის ქუჩაში, აბა რა ვიცი. ვაიმე, ჩვენთანა ხარ გენაცვალე? მარტო კი ვარ, მაგრამ მშვიდად ვიქნები აქ მაშინ. ო, აი მარტოობაშიც არ დაიკარგები შენა მაროდეით. კარგი ქალისა ხარ, ხო? ხო. ხო. არა, კომპლიმენტები შენი ძლიერი მხარე აშკარად არ არის. ეტყობა ფიზიკურობით მოაჯადოვე ჩემი გოგო. ჩემებიც სულ იმას მეუბნებოდნენ, ჩვენო დახატულო, ხო? ხო, შვილო. კი, გევხარ ისე ქვაზე დახატულს. ხო. შვილო, გოგით? ბატონო. ანა ჭამე ან დალიე, მან თუ უნდა იყო. რა ვიცი მაროდეით რა, არ ამშია რა, თან კიდე არ მინდა რომ შაგაწუხოთ და ისედაც აი ეგეთ დღეში ხართ აქა და. ხო? რა დღეში ვარ? რა მეიცი და მიმალა? ანუ ის ვიგულისხმე რა, აი რაც ახდება რა, აგე მიხო წავიდა, თედოცა, ეთერა დაკარგულია, ედო კიდე გაგითხოვდა, ო. აბა ეხლა სწრაფად თქვი, რა ევსებოდი მან? სწრაფად რანაირად გითხრა მაროდეით, ნელა ვერ გეუბნები და. გოგით, იცოდე სიმართლე მითხარი. ახალი იცი რამე? ახალი? არაფერი მაროდეით რა. კარგი ხო, წავედი და თუ რამე დაგჭირდა დამირეკე და ემ საათში მანდ გავჩნდები. ჩემი იმედი გქონდეს მაროდეით, ხო? აბა კარგად. აა ამაი რაღა უნდა. ალო. ხო. ბიჭო, აქ რო შემოხვიდე მაინც არავინ არ არის. კარგი ხო, კარგი გამოდიო. ხო. აა. რა იქენი დედო აბა? რას ამბობ ბიჭო? იგრე მოვთქვამდი, თავი ვერავინ ვერ შაიკავა, დიდი პატარა სუკუნწულა ცრემლებითა ტიროდა. ანუ მიეცი ჩვენები. მაგრამ ვქენო. დაიჯერე. მაგრამ ქენე. ეხლა რა ვქნათ? მე რა ვიცი. შავიდეთ სახლში და დეველოდოთ მოვლენები განვითარება აი. ისა და მიხო ხო არ გამოჩენილა? არა რა, ეგ სადღა წავიდა? მე რა ვიცი, აბა დილა დაეკრა ფეხი რომ საქმე მააქო და საჭმელიც არ უჭამია, რავი გავარდა სადგაც, მე რა ვიცი. რაღაც ფეხით არის წასული, შორს არ იქნება. აგე შენი მანქანა აგე იქ ადგა. უნდოდა მაგით წასვლა, მაგრამ გაფუჭებულია. ბიჭო. ეგა ეთერას ამბებში არ იყოს გახვეული, ჰა? გამორიცხე ეგ ამბავი. ეთერა ისევ ციხეში წავა თავი ფეხით და მაგაი არ გაიკარებს. მაშ გამოვრიცხო. გამორიცხე კი არა, დაივიწყე. მაგი შანსი ნულს ქვემოთ არის. წამო შავიდეთ სახლში, წამო. წამო. აბა, აი ეს ორი დამა აიღე გენაცვალე, წიღ. ეს კაროლა გური და ეს კაროლ გულიც შენი იყო. აი ეს ორი ტუზი კიდე ეგე პაგონებად დაიკარე. სულად მეტენება ეს კარტი ვერ გავიგე რა, თედო რა. იმიტომ გეტენება რომ დურაკი ხარ, გოგიტ, დურაკი. კარაბადინივით მქონა გადაშლილი და დაინახე. აღარ მინდა ეს თამაში შენ მატყუებ რაღაცასა. კარგი და რა ნუ გინდა 45 3. თედო, გინახია ეგეთი უიღბლობა, აჰა. უიღბლობა კი არ არის, ბიჭო, არ იცი მეთქი თამაში. გეუბნები შენა რომ დურაკი ხარ მეთქი. დურაკი კი არა, ჯოკერი ვარ. იგეთი მაგარი ოჯახის სიძე გავხდი რომა. კარზე ვიდარდებ ეხლა, ჰა? ო, გენაცვალე შენა, ო, მარა, კაცო, მარა. ცოლი ქალაქში ყავ გენაცვალე. სიმამრი ქუჩაში, სიმამრისა სიდედრი პაბეკში. ეგეთი ოჯახი უნდა ინატრო კაცმა რა, ეგეთი. სამაგიეროდ სიძეა სახლში. ო, სიძე. ო, სიძე სახლშია. არ დავიძინოთ ეხლა ჩვენა, გვიანი არის უკვე. ო, მართალი ხარ, დავიძინოთ იმ დილით რო ეთერა ბაბო მოვიდეს და მერე დაგვეძინოს, ცუდი არ იქნება. ო. ლეჟანკაზე ხო იკადრებ დაწოლა? ლეჟანკაზე კი არა, პოლიციელი ვარ მე. ხანა მანქანაში მძინაო ნახევარჯერა, ო, დავწვევ. მაგრე კოლა მთელი ცხოვრება ნივაში იძინა, მაგრამ პოლიციელი კი არ არის. ცოლი იჩექმავს და იმიტომ აგდია ხოლმე იქ. ო. ნუ იცინი ერთი უშნოთა, მოდი მე მეხმარე. კარგი, მოდივარ. ექიდან მოკიდე ხელი. აჰა. ხო. ერთი გადამატანინო, ერთი გადავიტანო ეს ფეხი როგორმე. აი ეგრე, აი ეგრე. აჰა, ესეც აი ეგრე. აი. სად დაიკარგა სულ ყველა? სად არის? მარო, მარო შვილო, შენა ცოცხალი ხარ, ა? ცოცხალი ვარ, რა, მა. რას ამბობ შვილო? ისევ საავადმყოფოში წეხარ? ო, მა, სად ვიქნები, საავადმყოფოში ვარ. არა არ გამამწერეს ჯერა და რა ვქნა. შენ სადა ხარ აბა? მიხვედი სახლში? სახლში მოვედი, ხო? სად იყავი? ა როგორ მოხვედი? ეხლა დაკითხვა მომიწყე. დაკითხვა თუ მინდოდა, აი წავიდოდი მაშინა პოლიციაში. როგორც იქნა გადავაცილე შორო საზღვარზე და მერე შენ ბედოვლად ქმარსა დაურეკე, ხო და ვერ მოაღწიე ჩემამდენა. ყაზახების ტრაილერი მოდიოდა და იქიდან კიდე იმათ წამომიყვანეს. და მიხოი რატო არ დაელოდე, გო? უიმე მაგის დრო იყო შვილო, ჰა, თანაც რა ვიცოდი რომ მოვიდოდა. წამოვიდა, აბა რა ქნა? აი მე ჩემი მიხო, ალბათ ეხლა საზღვარზე დგა და იქ გელოდება. ტელეფონიც დაუჯდებოდა ამას. მართლა წამოვიდა? უიმე არ მეგონა თუ ეგ ჩემი გულისთვის ეგრე გაირჯებოდა და წამოვიდოდა. ნეტა როდის აგჯეროდა მიხოსი? დედა, თუ გშია გადი იგე ზალაში და ჭამე. ბიჭებიცა ნახე თედო და გოგიტა იქით. არა მშიან შვილო, არა მშია. აი ყაზახებმა მაჭამეს ფლავი და იეგურტი. დავწვები შვილო, ეხლა დავწვები, იგრე დავიღალე რომ ლაპარაკის თავიც აღარა მაქვს გენაცვალოს დედა, ხო? და რას დაერბი ხარ მერე, რაშა სარჯიმელიასავითა, გალო ტყე-ტყე? შვილო, კამერის მეგობრობა სხვა რამეა. აი ეგა და ჯარისა. ჯარისა? ჯარისა შენ რაღა იცი? ჯარისა თუ არა, შვილო, ომისა ხო ვიცი, ა? რაო? დაიცა, 93-ში რო წახვედი განჯაში დიშვილები უნდა მოვინახულო? მაშინ მართლა განჯაში იყავი? კარგი შვილო, კარგი, ხო, კარგი დამანებე თავი. ლაპარაკის თავი აღარ მაქვს შვილო, აი. ძალიან მეძინება, ხო, კარგი, კარგი. ეთო. ეთუნა, როგორ ხარ? ო, კარგად ვარ მეცა. იკე შენებთან დავრჩი. ო, მე და თედო ერთად აგვძინავს ოთახშია, ო. მოგიტაო. გაჩუმდი და დამაძინე. იმიტომ აღჩურჩულებ, რო არ გეეღვიძოს თედოს. შენ რო არ იყავი ეთუნა, ვერ დავისვენე საძინებელში. ო. შენ როგორ ხარ? მე გენატრე. მეცა ო, გიყვარ არ? მეც მიკაქალ ხო? გაკოცე. რავი ყველგან. ცხვირზე და ლოყებზე და ყელშია. წარბებზე და თვალებზე და სულ ყველგანაო. გოგიტაო. მაიტა ეგ შენი ცოლი ქალაქიდან რო ჩამოვა, ბალღი მემრე გააკეთეთ. ტელეფონით არ აკეთდება ეგ საქმე არა და დამაძინე რა. კარგი, ხო, კარგი. ეთო, გეეღვიძა ამასა და დაგირეკავ ხვალე. ხო. კარგი. გაჩუმდი მეთქი ბიჭო. თედო, შენ ხუთი თაფლობის თვე გქონდა და ჩემი ერთი საგშუორს. კარგი რა, აჰა, გაუთიშე გოგოსა, მეტი რა უკანა. ძლივ ჩემეძინა და აი ბურდღუნდია ეგ დათვივით. გავიგე, თედო, გაუთიშე მეთქი, კარგი. ხმა აღარ გავიგო შენი თორე დაგცხება ე ბალიშ თავში. კარგი ხო, კარგი. მაგარია ცხოვრება, დედაცა. განწყვიტე ხმა მეთქი შე ჩემისავ შენა. კარგი ხო, კარგი ვიძინე. ახ ბიჭო, სულ 3 საათი არ ამძინებია და მაინც აი ეგრე ჩიტივი თავად რა. აი ამ კიდე როგორ დასიცხული კამეჩი ვითაიძინა, ერთი რა აძინებს აი ეგრე უგონოდ ერთი ვერ გამიგია რა. მაგრამ არა მუშაობა. ეხლა გიღილი რო ავაშიჩქინებ, მერე წამოხდება სულზე. მიხოსი ვერ გავიგე, სად დაიკარგა ეგ კაცი თორე. ამაი კი გავაღვიძებ როგორ უნდა. ცოცხალი ხარ კაცო. ვა, მოხვენ მიხოცია. მე კი ვარ ცოცხალი, მაგრამ დედი შენისა რა გითხრა? რასა ბიჭო, ხო მშვიდობაა. იქ რაღაცა მაჭამე და გეტყვი მთელი დღეა დავრბივარ ნუ. ო, აი ყიყლიყოები შეწვა ვაპირებ, მაგრამ რა იყო სად გაისწრო შენ რა კაცო? გავტყვერია რა ისა კიდე. გავტყვერია. აი ტყვე. მოკლედ ხო. დედი შენმა დამირეკა რომაო აქა ვარო საზღვარზეო. ხო. მოდი და წამიყვანეო. მიველი, განა არ მიველი. ვერ ავნახე. ვაიმე დედი! გაიცა ბიჭო, დამამთავრებინე ნუ შფოთა კაცო. ხო. აქეთ ვიცი, იქეთ ვიცი, არცად არ არის ქალი, რავი, მიწამ ჩაყლაპა, ცამ წაიყვანა, არ ვიცი. რა გავაკეთო ეხლა ბიჭო, რა გავაკეთო? დაწყნარდი, დამამთავრებინე. რავი, მეც მაგას ვფიქრობ ეხლა. ეხლა მაგას საზღვარზე რო გადასულიყო, პასპორტი არ ქონოდა რა. ხო. შენ რა გიში ვით იცინი, ერთი ვერ გავიგე. თლაც რო ვთქვი რა მიაქა. ადე ფეხზე ჰა? ბები ხო. მერე ბიჭო, მერე. რა მერე? მაისმინე ახალ ნათისაო. იქ ტყეში მგლები არიან და ნადირები. ჩაჭამენ მაგ ქალსა ეგ დედამოწმულები, ხო ვიცი არა? რა მეშველება მემრიება რა გითხრა. ერთხელ მთხოვა რაღაცა ქალმა. ვერ აუსრულე. ეგრე უნდა შაჭამოს ტურანგელმა იქა, აბა, საცოდავი. საწყალი ეგ. მიხო! შენ გენაცვალე ბიჭო. მართლა ამასა როგორ ავყვარები ვარ? თქვენ ბიჭო გიჟები ხო არა ხართ? ეს თუ აქ იყო ვერ მითხრით და მაგლობით აქაა. ჩვენ აბა რა ვიცოდით ბიჭო? რა ვიცოდით. მოდი, უნდა მოგეფერო ჩემო საყვარელო სიძევ გენაცვალე. დაიცა ქალო, არ მემეყარო, შეყაჩაღო ბანდიტო დედა შენა. რა გულებს მიხეთქავ აქა? გიჟე დედალი კაკოაჩაღი. მე ჩემი ბრალი არ არის შვილო, აბა რა ვქნა მე? თქვი გინაცვალეთ თქვენა. გოგი დაილე ევრამე. დაასხი მაგის დედაც. შენ გენაცვალო შენი შაქარ დედა. მეორე ხედი აღარ დამატო ეგრე. მიხო და მარო. რა იმედზე ბიჭო, ხო ხედამ აღარ ვაწუხებ შენ გოგოი ძმაო, რა გინდა? მაგიტომაც დაგეძეფ რომ აღარ აწუხებ. რომელი ხარ? შორო. ვაიმე დედა. რასა მოკაცო, აკი საზღვარი გადაკვეთაო. ჩემი პრობლემა რო ჩემა პრობლემამ შაერთო ცოლათა, აი ამ სახლში უნდა მამიყვანოს და გამიშლდეს პრობლემა. ეხლა მაწუხობს მე, არ მაწუხობს. რაო? ჩემი ბიჭი მაიტაცეს, მაგას.